მოგესალმები კოლეგებს ნაყურებლებს. საწოხოთ უნდა დაგტოთ ადრე და ინფორმირებული მოგახსენებს. ხლა სულად ფაქტობრივად შევეცდები სულად მოახსენოთ ჩემი პოზიციის ახ. აკა ჩემი კოლეგების მიერ, პატრიციული კოლეგების მიერ თითოეულის აზრს. დაუკონაწეში ვეთახმებით თითქმის თითოეულის აზრს. დაუკონაწეში რა ვეთახმებ. დავიწყებ იმით რომ ბატონი კიკნაველიძე როდესაც ამბობს რომ არჩევნების მიმართ ნიჰილიზმი არ უნდა დავთესოთ ჩვენ პოლიტიკურმა სპექტმა უპირატესად, ეს არის აბსოლუტურად სწორი. მიუხედავად იმისა, რომ როგორც ხაბატონ მანამ თქვა, სუსი სპეციალური სამსახურების ეს უზარმაზარი რაღაცა უჩხულებრივი მაშინერული ასე ვთქვათ მექანიზმები ნამდვილად ერთვება და ცვლის არჩევნების შედეგებს, ეს არაერთ არჩევნებში ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ნამდვილად დადასტურდა, თუმცა მე მაქვს თქონა კოლეგებთან იმის შესახებაც, რომ მოი ბატონ ზურავსაც დავეთახმები ჯაფარიძეს, რომ ძალიან ბევრი გაერთიანება, ძალიან სრულებული შინაარსი და სახეც ჰქონია. მაგრამ დღეს, მაგრამ თქონა მაქვს ასეთი, რომ დიახ, ხა უნდა დავნერგოთ არჩევნების მიმართ ნიჰილიზმი, ეს არის დემოკრატიული საქმე, ანტიპოლიტიკური საქმეც, მე ვიტყოდი, ეს უპირატესად დააზიანებს ჩვენ სახელმწიფო პოლიტიკას, ჩვენ სამოქალაქო შეგნებას, ისედაც დაზიანებულს, რასაკვირველია, მაგრამ არ უნდა დავნერგოთ გაერთიანების, როგორც ჩემი აზრით, ყველაზე უფრო გამოცდილი, ისტორიული და ტრადიციული მექანიზმის მიმართ ნიჰილიზმი. და რას გულისხმობ? არა მხოლოდ 2004 და არა მხოლოდ 2012, მეგობრებო. თვით საბჭოთა ხელისუფლებაც კი ამ ქვეყანაში დამთავრდა ძალიან დიდი გაერთიანების კოალიციის მიერ, რომელსაც ერქვა გვალი მაგიდა სამეფოს საქართველოს. თვით ის პროცესიც კი, ნუ არჩევნებით არა, სამწუხაროდ სახელმწიფო ატრიალებით, მაგრამ რომელსაც შეიცვალა ზვიგამსახურდიას ხელისუფლება დაემხო, ესეც იყო საერთო ოპოზიციური ერთობის შედეგი მაშინდელის. იქ როგორ იყო სულ სხვა მოვლენაა, მაგრამ მაინც იყო ერთობა. ისე როგორც დამარცხდა, როგორც ისტორიკოსი გეუბნებით, სრული დაწუნებით, დამარცხდა მთელი ოპოზიციური სპექტრის, ფაქტობრივად მთელი ოპოზიციური სპექტრის გაერთიანებით შეორნადის ხელისუფლება. ისევე როგორც ქართული ოცნება იყო ფართო კოალიცია, მათ შორის ეკლექტური კოალიციაც, ხომ? მასში ჩვენ ხედავდით პროდასავლურ და პრორუსულ პარტიებს, თქვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ნამდვილად ასეა. ქართულმა პოლიტიკურმა ისტორიამ და მოუკიდებლობის ხანისა აჩვენა კაფიოდ, რომ გათითოკაცებით, პარტიული ეგოიზმების აყვავებით და მისი გამოვლენით, წარმოდგენით, პოლიტიკური ამპარტავნებით და პიროვნული ყველანაირი ეგოიზმით, რაც შეიძლება ადამიანმა, სოციალურმა ჯგუფმა თუ პოლიტიკურმა ჯგუფმა გამოამჟღავნოს, ეს გამომჟღავნებულია უკვე. ჩვენ ამით გადავიხადეთ ჩვენ შესაძლებლობათა ფასი, რომელიც გულისხმობს ბოლო 6 წლის განმავლობაში ქვეყნის ნგრევას და პოლიტიკური ერესის დამკვიდრებას ჩვენს რეალობაში, გულისხმობს პოლიტიკურ ერესში არაფორმალურ მართვას, აბსოლუტურად გახრწნილ და აქამდე არ ნახულ, ჯერ არ ნახულ უმახინჯეს ფორმას, რომელიც ეხა თუნდა უნდა გადაიზარდოს პირდაპირ ბოლშევიკურ მოდელში, სტილში, სისტემაში მართვის, როდესაც მინისტრ საბჭოს თავმჯდომარე, ანუ დღევანდელი თქვათ პრემიერ-მინისტრი, პარალელურად გავავლოთ ისტორიული, არაფერს არ ნიშნავს, არაფერს არ ნიშნავს პარლამენტი და სახელმწიფოს მართავს პარტიის გენსეკი. ეხლა დღეს ამას გვთავაზობენ ჩვენ ივანიშვილის არაფორმალური მართლობის, ასე ვთქვათ, მეტამორფოზის ხაზით და სახით და ეს ყველაფერი არის დასასრულებელი. დასასრულებელია, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ დოზე ჩვენს ეკონომიკას, დასასრულებელია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა უშუალოდ ჩვენს უსაფრთხოებას. ბატონი, სასაფრთხო დასასრულებელია. მესმის, ლაპარაკი მიყავთ იქითკენ, რომ დიდი გაერთიანება აუცილებელია. დიდი გაერთიანების ისტორიული გამოცდილებიდან, ისტორიული გამოცდილება და არსებული მიზიდულობის ცენტრი. არსებული. ყველა იმ შემთხვევაში მიზიდულობის ცენტრი ვაფთით ორი თქვენგანი. არა, ნახეთ. არა. ვის გარშემო ხდება ეს გაერთ? აი 2012 წელს მკაფიოდ იყო ბიძინა ივანიშვილის გარშემო. ხო, ბიძინა ივანიშვილის. 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნებზე ან 2020 წელს საპარლამენტო არჩევნებზე ვის გარშემო წარმოგიდგენთ? მე ვფიქრობ, მე ასეთი თვალსაზრისი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ჩვენ უნდა გამოვიდეთ კონკრეტული ადამიანების, ბელადების გარშემო გაერთიანების აი ამ მანკიერი პრაქტიკიდან, რომელიც სამწუხაროდ თითოეულ შემთხვევაში, რომელიც მე ჩამორთვალი უკანასკნელი 25 წლის განმავლობაში, ხო, თქვათ, ახლდათან, ახლა ჩვენ უნდა გავერთიანდეთ ძალიან კაფიო მიზნების მიმართ, რომ ჩვენ სახელმწიფო აღარ გვაქვს, მეგობრებო. ეს სახელმწიფო, სახელმწიფო აღარ არის. ეს არის რაღაც შეზღუდული პასუხისგებლობის რაღაცა სივრცე, რაღაც ივანიშვილის კერძო საკუთრება, რომელსაც პოლიტიკა აღარ გააჩნია. მაშინ როგორც პოლიტიკა, როგორც ფენომენი, როგორც სამოქალაქო შეთანხმება, როგორც პროცესი და როგორც თავისთავადი რამ მოვლენა აღარ არსებობს. იდეოლოგიურ განსხვავებებს ისურა, ხა გეთახმები რაღაცა. არჩევნები რო თქვენ მოგეგმოთ, ვინ იქნებოდა პრემიერი და პრეზიდენტი, ოპოზიცია თუ თქვენგან წარმოდგენილი კანდიდატები? თქვენ რომ მოგეგოთ არჩევნები და გეგმავდით, ვინ იქნებოდა პრემიერ-მინისტრი? სხვა ოპოზიციურ ძალებს შესთავაზებდით თუ? მე თქვენ გისმედით ჯერ ერთი.
ჩერთი თქვენ გისმენდეთ მე. არა, კითხვას გისვამ და კითხვა დამის უდესაც დავასრულებ შემდეგ უსმოში. პოლიტიკა მკვდარია. ამ კაცმა თავისი ფულით, თავისი აი გახსნილი მოდელით, რომელიც მან შემოიღო საქართველოსში და სახელმწიფოს გამოაცლა პოლიტიკური საფუძვლები, კონსტიტუციური საფუძვლები, გამოაცალა სისტემური საფუძვლები. ამით მან მოკლა პოლიტიკა და ჩვენი ერთობის მიზანი საბოლოო ჯამში, ესე იგი, კი არის ხელისუფლების შეცვლილება, მაგრამ უპირველესი მიზანი არის პოლიტიკის აღდგენა, რეანიმაცია, რესტავრაცია, რომელიც დღეს აღარ არსებობს საერთოდ ქვეყანაში. ერთი წამით, ნახეთ, ბატონი ბენუს არ მომწონს ის იდეები, რასაც ბატონი ზურაცას ასუხობ, რომ რატო უნდა გავიქრიანდე მასთან? შესაძლოა მეც არ მომწონდეს ახლა ასეთი სოციალისტური პოზიციებიდან, ამ ბანკებზე და ბიზნესზე და იმაზე თავდასხმა გასაგებია ეს მეც არ მომწონს, პირდაპირ ვაფიქსირებ, მაგრამ ფაქტი არის ერთი, რომ ქვეყანაში პოლიტიკა არის მკვდარი და ჩვენი მიზანი, როგორც პოლიტიკური სპექტრის მიზანი, აქტიური მოქალაქეების მიზანი, პასუხისგებლობიანი მოქალაქეების მიზანი, უნდა იყოს უპირველესად ამ პოლიტიკის რეანიმაცია, რომელიც ცალცალკე არ გამოგვიძახებს. ანუ ეს შეუთანხმებლობები ყველამ უნდა გასაკვირველია, უპირველესად მოდი რა პოლიტიკური პროცესი რესტავრაცია განვახორციელოთ, შევქმნათ პოლიტიკისთვის უსაფრთხო. მე ვიცი რომ თქვენ მიდიხართ, მაგრამ დაასრულეთ ქვენი. დაასრულეთ. აი ერთი მაგალითი მითხარით 6 წლის მანძილზე ბიზნესზე თავდასხმის. ერთი მაგალითი. ხო თქვით ახლა? არა, ბიზნესზე თავდასხმის კი არა, კაცო, სახელმწიფო გააუქმეთ. ქართული სახელმწიფო თქვენს ხელში, ბატონო ბენო, არ არსებობს. ივანიშვილმა სახელმწიფო ფენომენი მოსპო. ბოდიში ხთი. თავის შუაზე ნიშნავს პრემიერ-მინისტრს. თქვენ იმიტომ ხართ პარლამენტში, თქვენდამი დიდი პასუხისმგებლობის პატივისცემის გადავა. თქვენ ხართ ხოდა მხოლოდ იმიტომ პარლამენტში, რომ ბიძინა ივანიშვილმა ისურვა ასე და თქვენი კოლეგებიც ასე არის. აი როგორ ექსიმართლე თქვენ მე პარლამენტში ვარ. აი მაქსიმართლე კი არეთ ჩემო კარო. ნუ არა, წევლაკურას თავიდანებეთ ეს ერთი საერთოდ არ არის. არა ვარ პარლამენტში, არც ყოფილი ვარ, არც შევსულ ვარ, არც ვარ და ბატონო ვინც არის სამშობლობა ქობახიზე როზის პარლამენტის თავმჯდომარე? გეკითხებით ერთი მაგალითი ბიზნესზე თავდასხმის. ივანიშვილის გაკვეთილებით არის თუ არა პარლამენტის თავმჯდომარე კობახიძე? სახელმწიფო გაუქმდა, რა გაუქმდა? გაუქმდა სახელმწიფო. ტატონაშვილთან გაუქმდა, 402-დან გაუქმდა, პოლიტიკურ პროცესთან გაუქმდა. არჩევნებში სახელმწიფო დამარცხდა, არჩევნებში დამარცხდა თავად არჩევნების სიმბოლიკა, თავი მისი ყველანაირი ასე ვთქვათ ფენომენი, მისი გასვლა, მისი სისტემა, ყველაფერი. ბატონ ლევანი, გველო დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონიკა. ბატონ ლევა. დია, ახო. პირველ რიგში მოგესალმები და მივესალმები სტუდიებს და აღურებლებს. მე ცოტა სხვა კუთხით